ახლა ამ ძიმი ამბავი ბუბა კიკაბიძის ოჯახს და მის შემოქმედების თაყვანისმცემლებს გუსამძიმრებთ უდიდესი მსახიობის გარდაცვალებას. ბუბა კიკაბიძე, მომღერალი, კინომსახიობის, სცენარისტი. სიმღერები მისი შესრულებით და მისი კინოგმირები გამორჩეული ბუბასეული სტილით მრავალი წელი აღფრთოვანებდნენ თაობებს და არამხოლოდ საქართველოში. ბუბა კიკაბიძე 84 წლის ასაკში გარდაიცვალა. კიკაბიძეს კინემატოგრაფიაში შექმნილი აქვს მრავალი დაუვიწყარი სახემაჩორის ფილმები: არ დაიდარდო, მიმინო ვერისუბნის მელოდიები, 2020 წელს იყო საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტის წევრი, პარტიული სიტ საარჩევნო ბლოკი ერთიანი, ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიცია ახალი ერთობაში. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, გამოჩენილი ქართველი ხელოვანის, მსახიობისა და მომღერლის ბუბა კიკაბიძის გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვას. მთავრობის მეთაური და თანაგზნობას უცხადებს ბუბა კიკაბიძის ოჯახს, ახლობლებსა და მეგობრებს. ღრმა მწუხარებას გამოთქვა ბუბა კიკაბიძის გარდაცვალების გამო. ბუბა კიკაბიძემ, როგორც გამორჩეულმა კინომსახიობმა და მომღერალმა, ხალხის განსაკუთრებული სიყვარული დაიმსახურა. უსამძიმრებ ბუბა კიკაბიძის ოჯახის წევრებს, მეგობრებსა და ახლობლებს, ყველას, ვისთვისაც ძვირფასია მისი შემოქმედება, წერს ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე. ბუბა კიკაბიძის ოჯახს და ახლობლებს უსამძიმრებს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი. საქართველოს პარლამენტის სახელით მწუხარებას გამოთქვა გამორჩეული ქართველი, საქართველოს პარლამენტის უხუცესი წევრის ბუბა კიკაბიძის გარდაცვალების გამო. თბილისის მერი კახა კალაძე ბუბა კიკაბიძის გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვა დიდია ბუბა კიკაბიძის დამსახურება კინემატოგრაფიაში, ქართული საესტრადო მუსიკის განვითარებაში. იგი იყო არაერთი ჯილდოსა და პრემიის მფლობელი, თუმცა მთავარი დიდი სიყვარულია, რაც მაყურებელს და მსმენელს დაუტოვა. ვიზიარე ბუბა კიკაბიძის ოჯახის, მისი მეგობრების, ქართული კულტურის წარმომადგენლების ამწუხარებას, წერს კახა კალაძე ტელეიმედი უსამძიმრეს ოჯახს და მისი შემოქმედების თაყვანისმცემლებს ბუბა კიკაბიძის გარდაცვალების გამო და მწუხარებას გამოთქვამთ.